გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ დღეს მე ვარ ნიუ-ჯერსი. ნიუ-ჯერსი აქ არის ბაზა ტრეილერების, ეს არის GA Logistic, ქართულ ამერიკული კომპანია, რომელსაც ტურთები გადააქვს მთელი ამერიკის მასშტაბით. აქ ძალიან ბევრი ქართველიც მუშაობს. მოკლედ დღეს მე ვიქნები ტრეილერის ძღოლი ერთი დღით. პროფესიაზე, რომელზეც აქამდე არ მიმუშავია, ბევრი სხვადასხვა პროფესია მოგამოცვლილი, რაღაც მშენებლობა, მუვინგის კომპანიაში მიმუშავია და რა ვიცი, კიდე ბევრი რაღაც, ანუ ფიზიკური სამსახური რაც იყო, ბევრი განაკეთებია, აუცილებლად. მოკლედ, და ნუ, ტრეილერის ღოლი რა თქმა უნდა არის ყოფილი, იმიტომ რომ არ არის ადვილი და მოკლედ დღეს ავიხდენ ამ სურვილს, რომ გავხდე თუნდაც ერთი დღით ტრეილერის ძღოლი და გაჩვენებ თუ როგორ მუშაობს ეს, მაქსიმალურად გაჩვენებ თუ როგორ მუშაობს ეს სისტემა. მოკლედ რა, როგორი საინტერესოა ძღოლის პროფესია, როგორი სირთულეები არის, მოკლედ და მოკლედ გაჩვენებ დღეს როგორია ტრეილერის ძღოლის ცხოვრება. ჩაო ჯეკით უკვე მანქანაში და ჩვენი ძღოლი არის გამოსტილი ბაჩო. მოკლედ ეხლა უნდა ჩავიბა ჩვენ ტრეილერი და მოკლედ ამ პროცესს გადავიღებ. და მაგარი, ეს სუ ახალთახალი ტრეილერი ყავს არა თვითონ მანქანა. ქართულად რა ქვია მანქანას? ამას ჩას კაბინა თავი რა. Power only ქვია ინგლისურად, ხო? კაბინა. კაბინა, მანქანის კაბინა ყავს სუ ახალთახალი ბოლოს. სატვირთო რა. სატვირთო ხო. ან ტრეილერი ქვია აი ამას. აი ეს არის ტრეილერი რა, ანუ აქა ინგლისურად რა. ვა, ეს თვითონ კაბინა არის სუ ახალი. ეხა ეს რას ვაკეთებთ ბაჩო? გავაერთებთ, ეს არის ელექტრო. ხო. კაბელი, შუქები. ეს მაცივარი არის, ეს ტრეილერი? არა. ანუ შრალი ტვირთი დრაივი. შრალი ტვირთი ის არის. უბრალოდ მაინც ჭირდება ისა კონდიციონი. შუქები. სიმციმები ყვა. ხო. გაბარიტები სიგი. ხო. ბატონო, ჩვენ ჩავიბით 53 ფიტიანი ტრეილერი რა, დრაივენი, რომელიც არის განკუთვნილი მშრალი ტვირთებისთვის რა. აუდი ხო. მოკლედ აი ესე უწერია ტაიტელში ხო? ხო, გასაგები. უზე თელი ამერიკა არის ესე, აი გადაზიდები, აი ესე მოკლედ აი ტრეილერები. ეს არის ჩვენაც ბიბია მშრალი ტვირთების, ის არის მაცივარი. აი ეს არის მაციური. ჩვენი მაციური მიდის და იქ კონტეინერი მიაქვს. ასე ვიარდრო შევუკვეთოთ დიზელი და დეფი დავავსოთ და მე წავაკ უკვე დასაწყებ. მაგრამ დეფენჩატებს ვიგებით. ახალი მანქანაა და დაგვეთყვა ხელები. აჰა. მოგეთ ეს მანქანები ყველა ისხავს ბენზინს, ხო? მოგეთ აი. მოგეთ ყველა ტრეილერის ძღოლები არიან. მოკლედ ტრეილერის ძღოლების ბენზინკალოკაზე ახლა რამდენი Red Bull იყიდება. აგერ ენერგო სასმელები, იმიტომ რომ
მოლებით ძალიან ბოზადიან და ძალიან დამღველი სამსახურია რა მოკლედ $1000 საწავი ჩავასხით 188 აა საკმაოდ ძვირია შეკი დავიდეს ხა გალონი თითქმის გავსებული იქნება ხო თითქმის ხო რა არა ეკლდება რა აი გამოჩნდება ბაჩო ეს დუგები? დუგები კარგია რა რა უყენია, ხო? ხო, დუგი კარგია. და ახო იმებს არ ხოცავენ. ხო. და ძალიან ბევრი ირემია. თან განსაკუთრებით ოქტომბერ-ნოემბერში და გაზაფხულზე აპრილ-მაისში არის პიკი. ხო. მაგათი აი გზაზე რო გამოდიან რა და ხო. აა დუგი რა რა თელ ყველაფერს ირემი. ირემი. და ირმისთვის არის ეს ძირითადად. ხო, ძირითადად ირმები ზოგი დაფიცვი დაწყობილა რომ დაჯახებია და რა ვიცი. ვაუ, გზაზე გადაძია. ხო, ვაუ. აუცილებელია რა. მოკლედ ძალიან დასაფასებელი პროფესიაა ტრეილერის ძღოლობა, ძალიან რთული, ძალიან საპასუხისმგებლო. მთელი დღე უწევ ძღოლებს გასვლა, მუშაობა, პიტის აღება, მიტანა დისპეჩერთან კონტაქტი ხიჩი უკეთები აფხელა მანქანა პატარა მანქანა უკან ვერ უკანასული ვერ წახო ვერსად ვერ ატრიალებ წინ და უკვე და აი წეღან რაც ავიღეთ ეს ისეთი ამას ხა დასასრულში აქვე არის ესე იგი ესე იგი ჩვენ დიზელი კი ჩავისხით, მაგრამ დიზელთან ერთად ისმევა დეფი, ხო, რომელიც წვაში ეხმარება დიზელს და ამ წვავი ისე ტიარი ნაკლებად დააბინძუროს გარე. აა შოუ მანქანები ახალი თაობის ყველა არის ამ სისტემაზე. ეს შულებისთვის არის, ხო, და ჩვენ დიზელი ჩვენ კატავაეს. კი ბატონო, მართალი. ეს არის საწყობი და აქ ყავს მანქანების შეყვანილი რა. აი აქ ეს ტვირთი ეს არის უკვე ტრეილერები შეყვანებული და ეს ტვირთი შევის აი აქ. ეს ტვირთი მოკლედ დავტოვეთ ჩვენი ლურჯა აქ სანამ დატვირთავენ. სანამ დატვირთავენ ჩვენ შემოუხვიეთ აქ კუთხეში იყო პიცერია და ვაგ დრო რო პატარა ბრეიკი გავაკეთოთ. თან გითხრეს რომ დაგტვირთავთ დაგირეკავთო და ანუ არ გვა რომ ვიღაცა მოვიდეს და დატვირთული ხარო ეგ პრობლემა არ აქვს. დაგვირეკავენ? კი ბატონო. პიცერიას ქია ბელა პიცა. ბელა პიცა. რა ნახოთ. ესე იგი აქ კიდე რაღაცები ქონიათ, ესე იგი. აი, სალათ შევჭამე. სალათ შევჭამ შენ როგორც ჯანსაღი ცხოვრების მოყვარული კაცი. მე სალათ შევჭამ, შემოძვაო მე. ერთი პიცაც შეიძლება. აუ, რა კაი პიცებია, ძმაო. პიცაც შეიძლება. როგორ უნდა თქვა უარი ამ პიცებს? მოგვიტანეს ჩვენი სალათა. ხელა პორცია. მე ყველა წდებოდა პიცაზე გული. ხელა პორცია. ხო, კი, კაცო, შენirat დაგვანაკლეს თავისი სოუსით. თავისი სოუსით მოვიდა ძმაო. სააღო ძმაო. სერიოში?
აი სადაც იქით. აა, ანუ დავკვირთ ეს. დავიტვირთეთ უკვე. ანუ ეს ტვირთი უნდა წავიღოთ ახლა, რად მიგვა? პარკინგზე ტრაილერს შემოვაგდებთ. აჰა. და მე მოვა ეყოლებათ უკვე შესაბამისად. ზოლი რომელმაც უნდა წაიღოს ინდიანაში ორშაბათის დაცლა არის. აჰა, ანუ ეს არის პარასკევი. აა, ძალიან კაი, ამხელა ტრაილერი მოკლედ სავსია. ეს ხო არ ვიცით რა ტვირთი არის ბაჩო? როგორ? რა ტვირთი არის, ხო არ ვიცით? ანზე არა ვარ. რაღაცა უყურე Amazon-ში მიდის, იმიტომ რომ უყურე იქ აწერია, მაგრამ Amazon-დან. აა, Amazon-დან. ოკეი, შენი. რა გემრიელიცა არის, შემოვიდი თაგე ნიუ-ჯერსი. წეღა ლაივი ქონდა ჩართული და აქედან პროგრესივეს ალბეთ ქართულ მაყურებელს ვაჩვენეთ აკაურობა. შემოვედით ნიუ-ჯერსის დასახლებაში. ესეთი სახლებია. ესეთია ამერიკა, უკრაინა და ამას რა ქვია? ჩვენ ძოლს დაურეკეს საქართველოსთან ახლა. და ესე ნაოშნიკზე არის. ხო, ლაივს უყურეს ჩემა. ჩემო ძმაკაც უყურა ლაივს და მიレკას ახლა. მანქანები გასაყიდათ. ეს ჯიპები. ეს არის ამერიკა რა, ძირითადად ამერიკა არის, ესეთი არის ამერიკა რა, ძირითადად ამერიკა ესეთი გაშლილი ესეთი. ესეთი ზები და ლეთ რაღაცა ხუთი მეგონი კაი ისია გამოგვივიდა. მოკლედ თუ მოგეწონებათ ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ და კომენტარებთ, გაუკეთეთ ფოლოვი YouTube-ს და მოკლედ ჩვენ კიდე მე სხვა ვიდეოსაც ჩავწერ სხვა დროს უფრო ცნადვის აღვლოთ განორცოთ. უფრო რაც ახლა ამ ვიდეოში ვერ გაჩვენეთ, შემდეგში გაჩვენებთ. ან ჩემი პატივისცემა ყველა ტრაილერის ძღოს, ძალიან რთული საქმე, ძალიან საპასუხისგებლო საქმეა. აი ხარ. და ცოტა რა ვიცი, მე შეგაძლებდი სულ წვალეზე გატაროთ და უკეთ რა ვიცი, მე ძალიან ძელია ბორბლებზე. აი რა ვიცი, მანქანებზე, აი მანქანაში ძილი, ტყიროობით გასვლა რეისებში, ბევრი, ძალიან ბევრი ძღოლი საქართველოში. საქართველოში რაღაცა ინვესტიციას აკეთებს. ეკონომიკას ეხმარება, ოჯახებს ეხმარება, იქ ქართველი ძღოლები აქ ჩამოდიან, შოუბენ და მოკლედ იქ ცდილობენ რომ რაღაცა თავის ოჯახებს დაეხმარონ, რაღაცა ელემენტარული გააკეთონ საერთებო. რა ვიცი, მოკლედ წარმატებები ყველა ადამიანს და ვისაც კიდე სურვილი აქვსო სიტყვაზე ამერიკაში ჩამოსვლის და ძღოლად იმუშაოს, აი ესეთი რეალობაა მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი, რა ვიცი. და ყველას ხელი მოგიმართო და წარმატებები. წარმატებები სულ სულ და ხმაო. ჩამოვიდა. ხო, აი ესეთი გზებია. თვალით ნახო. კი ბატონო. გზებია. დავით, დავით. გემოცოვეთ ყველას.